აქცია პრეზიდენტის რეზიდენციასთან სტუდენტების საინიციატივო ჯგუფი ამწუთებში დასაქმების საზაფხულო პროგრამას აპროტესტებს. ახალგაზრდები ამბობენ, რომ პროგრამა რეალურად ამომრჩევლების მოსყიდვა და სტუდენტებს ხელისუფლება ხმებისათვის იყენებს. ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ესწრება ახლა რეზიდენციასთან მიმდინარე საპროტესტო აქციას. გვანცა, უფრო კონკრეტულად, რა პრეტენზიები აქვთ რეზიდენციასთან მყოფ ახალგაზრდებს? ჩვენ არ ვიყიდებით ამ სახელწოდების აქციას. სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის წევრები ამწუთებში პრეზიდენტის რეზიდენციის წინ მართავენ. სტუდენტების საზაფხულო დასაქმების პროგრამას აპროტესტებენ. მათი თქმით, აღნიშნული პროექტი ხელისუფლებამ წინასაარჩევნოდ ხმების მოსაზიდან განგებ, დაგეგმა და ეს ყველაფერი პრეზიდენტმა თავის გუშინდელ გამოსვლაში ანაკლიაში თავად დაადასტურა. უფრო ცვლად დღევანდელი შეკრების შესახებ ჩვენ სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი ალექსანდრე კობაიძე გვეტყვის. ალექსანდრე, რა მიზანს ემსახურება თქვენი აქცია და რას მოითხოვთ კონკრეტულად? ჩვენი პროგნოზი გამართა იმასთან დაკავშირებით, რომ სამერჯობი იყო ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანია და მით უმეტეს გუშინ დაადასტურა ბატონმა პრეზიდენტმა, როდესაც მიუთითა, რომ თურმე მტრის ოცნება არ უნდა იქნებოდა ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნა უნდა განხანძლდეს. სწორედ ეს მიუთითებს იმისკენ, რომ ეს არის აშკარად უხეში ჩარევა სტუდენტების უფლებების დარღვევა. იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ სტუდენტებს თავად გაგვაჩინა, ჩვენ თვითონ გამსვავსო თუ რომელი პოლიტიკური შეხედულება უნდა ქონდეს და რომელი საიდან უნდა ვახდენოს ზნეობრივ აბსტრაგირებას, ესე რომ ვთქვათ. და მით უმეტეს ჩვენ არავითარ შემთხვევაში სტატუსი, რომელიც გვაქვს სტუდენტებს, არავის მიცემთ ამის უგულებელ ყოფას. იქნა გამომდინარე, რომ ეს სტატუსი, სტუდენტის სტატუსი მთელ მსოფლიოში არის ის, რომ სტუდენტი არის თავისუფალი და თავად უნდა განსაზღვროს თუ რომელი პოლიტიკური წარსვლის მატარებელია თუ ასე შემდეგ, რა შეხედულება აქვს ზოგადად თუ რა მსოფლიო პოლიტიკის მატარებელი. ასე რომ ჩვენ თვითონ თავად განსაზღვროთ და არ გვჭირდება არავის დირექტივა, მით უმეტეს პრეზიდენტის დირექტივა, რომ ჩვენ უნდა მოგვცეთ მათ. ეს არის უხეში ჩარევა და უხეში ჩვენი უგულებას ყოფა, ჩვენი უფლებების, და ჩვენ არ დაუშვებთ ამას და ყოველთვის გავაპროტესტებთ ასეთ უგულურ ფაქტს. დიდი მადლობა. დღევანდელი აქცია დაახლოებით 1 საათს გაგრძელდება. ხალხის სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის წევრები აქციას ილია ჭავჭავაძის სახელობის უნივერსიტეტთან მოაწყობენ და მათი თქმით, უნივერსიტეტიდან გათავისუფლებულ პროფესორ მასწავლებლებს სოლიდარობას გამოუცხადებენ. ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ.